მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგან, სულღმესი მადლობა იმის, რომ გამოწერეთ გაქვთ ჩემი არხი, იმისთვის, რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ, ვინც არ მიცნობთ, გაგეცნობთ, მე ვარ კატა. ახლა მინდა რომ გავაკეთოთ ესეთი გაშლა, გაქვთ თუ არა ნეგატივი. რატომღაც ესეთი გაშლა მომინდა, რომ გავაკეთო. და ეს ნეგატივი კონკრეტულად რაში გიშლით ხელს, ხო? ანუ არიან ადამიანები, რომელსაც ფინანსურად არ ეწყობათ, პირადად შეიძლება დაალაგებულები არიან ასე თუ ისე, მაგრამ ფინანსურად არ ეწყობათ, არიან ადამიანები, ფინანსურად ყველაფერი ნორმალურად აქვთ, კარიერა წინ მიდის, მაგრამ პირადი არ ულაგდებათ, ხო? ვნახოთ, გაქვთ თუ არა ნეგატივი და ეს ნეგატივი ხომ არ არის იმ ფაქტორების ხელის შემშლელი. მოდით ვარიანტებად გავაკეთოთ. ვარიანტები იყოს პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი, სამი ვარიანტი იყოს და იმისთვის რომ გაგიმარტივდეთ კიდევ უფრო მეტად არჩევა თქვენი ვარიანტის, ანუ პირველი, მეორე, მესამე. მოდით იყოს ესეთი დავუმატინებელი ESP. იყოს ავანტურინი და იყოს ლაზურიტი. პირველი, მეორე, მესამე. და ვნახოთ. გაქვთ თუ არა ნეგატივი და რაში გიშლით ეს ნეგატივი ხელს. იმედია ჩაიფიქრეთ, იმედია აერჩეთ ვარიანტი, მე გადავდებ მეორე ვარიანტს, გადავდებ მესამე ვარიანტს და პირველი ვარიანტი ვინც აერჩეს დავუმატინე ESP, ვნახოთ გაქვთ თუ არა ნეგატივი. სამწუხაროდ პირველ ვარიანტს აქვს ნეგატიური ზემოქმედება. შეიძლება ეს მაინც ხო არ იყოს რაღაცა პირდაპირი მნიშვნელობით რაღაცა ჯადოების კეთება, მაგრამ ნახეთ და იყოს მრავლად თვალი, რაღაცა სიტყვა, რაღაცა ისეთი მომენტები, მაგრამ აქ სამწუხაროდ პირველ ვარიანტთან არის და კონკრეტულად ეს ნეგატივი რატომღაც ესე ვიტყვი, რომ აქ არა ვიღაცა აშკარად მოქმედებს თქვენზე, მოქმედებს და რაღაცა პრაქტიკულ რიტუალებსაც ატარებს. პრაქტიკულ რიტუალებსაც ატარებს ნამდვილად მაგის არკანი. კი, აქ კონკრეტულად პირველ ვარიანტთან ზედმიწევნით ასრულებენ პრაქტიკულ ქმედებებს, ნეგატიურ ზემოქმედებებს, რომელიც ხელს გიშლით ხელს გიშლით წინსვლაში, ხელს გიშლით რაღაცა დანახვაში, გაანალიზებაში სიტუაციურად. ეს არის პრაქტიკული მუშაობა იმასთან მიმართებაში, რომ თქვენი გონება იყოს დაბინდული და გქონდეთ სტრესული მდგომარეობა. აქ თითქოს ცდილობენ, რომ ადამიანმა დაკარგოს საკუთარი თავის რწმენის მდგომარეობა, ხო? რატომღაც ესეთი მომენტი მომდის, რომ აქ პირველ ვარიანტთან არის ხშირი თავის ტკივილები, არის ესეთი ემოციური
ემოციური დისბალანსი. რაღაც თითქოს ისეთი მომენტი მომდის, რომ არ იცით რატომ, მაგრამ რაღაცა ცრემლებით შეიძლება მოგდიოდეთ უცბად. ყველაფერზე რომ ნერვიულობთ და განიცით, უკვე აღარ შეგიძლიათ, აღარ გაქვთ რესურსი იმის, რომ გაუძლოთ. თითქოს ესეთი მომენტი მოდის აქ. ნახეთ პირველ ვარიანტს ესეთ მინიშნებას გეტყვით. კარგად დაფიქრდით და გაიხსენეთ, თქვენ გაქვთ ნივთი, ეს არის რაღაც სამკაული, რომელიც არის დამუხტული ნეგატიური ზემოქმედებით და თქვენ ამ სამკაულის გაკეთების შემდეგ კიდევ უფრო მეტად გიძლიერდებათ რაღაცა ეს სულიერი მდგომარეობები, ემოციური მდგომარეობები და უფრო მეტად რაღაც თითქოს რაღაც მომენტში ვიტყოდი, რომ ეს ამულეტი თქვენთვის უნდა იყოს თვითონ დამცავი, ნახეთ აქ რაღაცა ესეთი მომენტი მოდის, რომ ძალიან გულთან გაქვთ ეს ახლოს. თქვენთვის შეიძლება ძალიან საყვარელი ნივთი იყოს, შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს, ხშირად გიკეთიათ აშკარად, ხშირად გაქვთ ამ ნივთთან ისეთი გგონიათ, რომ ამ ნივთს მოაქვს თქვენთვის სიკეთე, ამორწმენით გაქვთ, მაგრამ აქ არის რაღაც ნეგატიური ზემოქმედება, რომელიც კონკრეტული ნივთით არის თქვენთან მოსული და განსაკუთრებულად მოქმედებს ემოციურ, სულიერ პირად ურთიერთობებთან მიმართებაში. რაღაცა ეს მომენტი მოვიდა პირველ ვარიანტთან. ნახოთ მეორე ვარიანტი, ვინც ავანტიურული ნიერთია. არის თუ არა თქვენთან ნეგატიური ზემოქმედება. აქ რაც შეეხება ნახეთ სამწუხაროდ მარტო აქ არის ზემოქმედება, მაგრამ ნახეთ აქ არ არის ისეთი მომენტი, როდესაც კონკრეტულად თქვენზეა გაკეთებული. აქ არის თითქოს საგვარეულოს რომ ეძახით ხო, საგვარეულო ნეგატივი, რომელიც თქვენამდეც მოვიდა, თქვენც მოგწვდათ, თქვენც გიჭრით რაღაცა გზებს, რომელზეც მიდიხართ ხო, აქ არის ისეთი განსაკუთრებით თუ რაზეა ეს გაკეთებული.
აქ უფრო ფინანსურად არის, ფინანსებზე არის გაკეთებული. აქ თითქოს არის საგვარეულო მდგომარეობა, რომელიც ფინანსური კუთხით არის გაკეთებული. შეიძლება ითქვას, რატომღაც ესეთი შეგრძნება მაქვს და ესეთი მომენტი მოდის, რომ აი მეორე ვარიანტის მდგომარეობა თქვენს ფუძეზე არ ხართ. თითქოს რაღაცნაირად შეიძლება ხართ, მაგრამ არ გინდათ იყოფნა. ან უბრალოდ რაღაცა ფუძიდან წამოვიდა თქვენი მშობლები ისე რომ აი უკან აღარ გაუხედიათ, ხო აი აქ რატომღაც ეს მომენტი მოდის რაღაცნაირად სულ სოწვალება არის თითქოს სულ არის ისეთი მომენტი, როდესაც აი ფინანსები თითქოს შემოდის, მაგრამ აი ვერ ვიტყვი იმას, რომ თლათ უფინანსო მომენტია თქო, მაგრამ არც სად მიდის. ფინანსები ქრება. აი უბრალოდ ქრება. შეიძლება დამჯდარ ხართ, გიფიქრეთ, რომ აი ამაში ეს გადავიხადე, ამაში ეს გადავიხადე, ამაში ეს გადავიხადე და ნუ სად წავიდე და აი თითქოს თქვენ ეს რაღაცა მდგომარეობა გაქრობთ, აი ნუ გიქრობთ ფინანსურ მდგომარეობას, აი თქვენზე კონკრეტულად არის, აქ არის საგვარეულო მომენტი, რომელიც არ გაძლევთ საშუალებას, რომ აი დაინახოთ თქვენი შრომის შედეგი, ხო აი სულ ტრიალებთ, ერთ წრეზე ვტრიალებთ, ძალიან ბევრ შრომობთ, ძალიან ბევრს აკეთებთ და სულ შიში ხართ, რომ ხვალინდელი დღის შიშის მომენტი არის აქ. ხვალ რა უნდა აჭამო შვილებს. აი არ ვიცი რატომღაც ესე მოდის ეს ენერგიები. აქ საგვარეულო მეორე ვარიანტი. და მესამე ვარიანტი, ლაზური ვინც აერჩია, მესამე ვარიანტი არის თუ არა თქვენზე. აი აქ ვიტყოდი, რომ აქ არ არის ნეგატივი მესამე ვარიანტთან ნამდვილად, მაგრამ როგორი მომენტია იცით, აი აქ თითქოს ცოტა ესეთი დაუფიქრებლად მოქმედებთ შეიძლება ითქვას. დაუფიქრებლად რა კუთხით, იცით, აი დაუგეგმავად ხარჯავთ ფულს, თქვა, დაუგეგმავად გაქვთ ეს ემოციური სიტუაციები. აი, ემოციებს ყვებით ძალიან. აი, მესამე ვარიანტი, აქ უფრო თქვენ თავთან, თქვენ თვითონ ბლოკავთ სიტუაციებს, თქვენ თვითონ არ აძლევთ წინსვლას სიტუაციებს. ნახეთ, როგორი მომენტი არის, თუნდაც პირად ურთიერთობაში მიმართებაში, ხო, თქვენ თვითონვე აი შეიძლება ეს თქვენი შიშების მომენტია, პასუხისმგებლობების მომენტი არის, რაღაც მერე როგორ განვითარდება, რაღაც თქვენივე თავში ატრიალებთ და არც პირად ურთიერთობას აძლევთ აქ განვითარების საშუალებას და არც ფინანსურ მდგომარეობას არ აძლევთ ბოლომდე განვითარების საშუალებას. არა და ორივე შემთხვევაში შესაძლებელია თქვენი საკმაოდ კარგი კუთხით დალაგება, ხო?
აი აქ თითქოს ხო გავიმართეთ თქვენ თვითონ ბლოკავთ სიტუაციებს. თქვენ თვითონ აძლევთ თქვენს თავს პროგრამას, რომ აი მე ეს არ გამომივა, ნუ აი მე ეს ურთიერთობა თქვათ, ნახეთ თუ გქონდათ ესეთი პარტნიორულ ურთიერთობაში ესეთი გამოცდილება, სადაც გატკინეს გულით, ფიქრობთ, რომ აი ესეც იგივენად მოიქცევა, ან რაღაც ესეც იქნება და ამიტომ მოდი არ განვავითარებ ურთიერთობას, ხო? თქვათ ფინანსური კუთხით რაღაცნაირადაც, აი ფინანსური კუთხითაც უფრო რაღაც ისე გაქვთ, რომ უცბად იმპულს აყვებით, რომ რაღაც მომინდა ვიყიდე და მერე გამახსენდა, რომ არ უნდა მეყიდე, იმიტომ რომ რაღაცა სხვა რაღაცის ვჭირდებოდა, ხო, აქ რაღაც ეს მომენტია. მოდით კონკრეტულად რაში გიშლით ეს თქვენივე თავის და თქვენივე დაბრკოლებები, თქვენი თავიდან წამოსული დაბრკოლებები რაში გიშლით ხელ? ხო, აი აქ კონკრეტულად გიშლით ყველაზე მეტად პირად ურთიერთობასთან მიმართებაში. აი აქ ყველაზე მეტად პირად ურთიერთობასთან მიმართებაში გიშლით ხელს, ხო? აი რაღაცნაირად არ აძლევთ საკუთარ თავს, აი იმიტომ თქვი, რომ აქ შეიძლება იყოს ესეთი მომენტი, როდესაც ადამიანმა ოჯახი ქონდა და ვთქვათ დაენგრა, ხო, რაღაცა ესეთი მომენტი და ანუ ეხა თავიდან ეს ურთიერთობებთან მიმართებაში ცოტა ფრთხილობს, იმიტომ რომ ვთქვათ უღალატეს, ხო, რაღაცა ვერ ასრულებთ წარსულთან დამშვიდობებას. აი თითქოს მესამე ვარიანტს ეს მომენტი გაქვთ, რომ თქვენი ფინანსური თუ პირადი ურთიერთობების მდგომარეობა და განსაკუთრებით პირადი ურთიერთობის მდგომარეობა ვერ ვითარდება იმაზე წინ, იმიტომ რომ რაღაც გაცნობის იქეთ, იმიტომ რომ აქ თქვენ ბლოკავთ თქვენს თავს, თქვენი წარსულის გამოცდილება და თითქოს წარსულთან არ გაქვთ გაწყვეტილი კავშირი, ხო? აი არ გაქვთ დავიწყებული, არ გაქვთ აი როგორი მომენტია, საკუთარ თავს არ პატიობთ და შესაბამისად თუ საკუთარ თავს არ აპატიებთ, ვერც ვერაფერს დაალაგებთ, ხო? ნუ რაღაცა ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენი შეცდომა, ნუ რა ვქნათ, ხო? რაღაც მივენდეთ უბრალოდ ადამიანურად შეგვიყვარდა რაღაცა დავიჯერეთ, ხო, ადამიანის და ნუ ახან ერთმა ადამიანმა აქ რაღაცა არ მოიქცა კარგად და სწორად, შესაბამისად ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველა ისე მოიქცევა. ამიტომ აი აქ მესამე ვარიანტთან თქვენზე ნამდვილად ამ ეტაპზე არ არის არანაირი ნეგატიური ზემოქმედება, უბრალოდ აქ თქვენ ბლოკავთ საკუთარ თავს, აი განსაკუთრებით პირად ურთიერთობასთან მიმართებაში, განსაკუთრებით აი ამ სისტემასთან მიმართებაში. მოკეთ ესეთი გამოვიდა. გადმოვარდა ჩემი ტელეფონი ბოდიშით. ესეთი გამოვიდა გასვლა დღეს, გაქვთ თუ არა ნეგატიური ზემოქმედება, სამი ვარიანტი. მე ბედნიერებას გისურვებ თითოეულ თქვენთაგანს, სისუფთავეს და წარმატებას ყველა მხრივ. დროებით.